ეს უკრაინის გამარჯვება ნიშნავს საქართველოს გამარჯვებასაც ამაში ეჭვარა ვის არ ქვეყანება ბუნებრივია. მე მინდა გკითხოთ შეხვედრებზე, რომელიც იმართება ბატონო გრიგოლ, დღეს აი რამდენიმე პრინციპში 1 საათში უნდა დაიწყოს ეს შეხვედრები, სადაც ქართული ოპოზიცია იქნება წარმოდგენილი. რა ვიცით, რის თქმა შეგვიძლია ამ შეხვედრებთან დაკავშირებით? მიესალმე ჩვენს მაყურებელს, გავიდა 1 წელი აი ძალიან ტრაგიკული მომენტიდან, როდესაც რუსეთის ფაშისტური იმპერია შემოიჭრა უკრაინაში, მაგრამ უკრაინა დგას, უკრაინა არის ძლიერად, უკრაინა იმარჯვებს და უკრაინა გაიმარჯვებს, იმიტომ რომ ეს ადამიანები იცავენ თავის მიწას, თავის სახლს, თავის სუვერენულ უფლებას, თავის უფლების უფლებას და ისინი დიახ, იმზვიან ჩვენთვის, ისე როგორც იმზვიან თავისი სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ ეს არის ბრძოლა არამარტო ერთი ქვეყნისთვის, არამედ წესიერებისთვის, საერთაშორისო სამართლისთვის, საქართველოს გამთლიანებისთვის, ეს არის ბრძოლა რუსეთის ფაშისტური იმპერიის დასრულებისთვის და ის ზუსტად ამიტომ უნდა იყოს აქ ყველა ღირსეული ქართველი პოლიტიკოსი და ზუსტად ამიტომ მათ შორის დღეს აქ უნდა ყოფილიყო საქართველოს ხელისუფლება, რომელიც დადგა ისტორიის შავგნელ მხარეს, დადგა პუტინის მხარეს, დადგა კრემლის მხარეს, დადგა ლავროვის მხარეს, მაგრამ არ დადგა აი უკრაინელების მხარეს, რომელიც ამ ციდან იბომბებიან, რომელსაც ამ მიწას ართმევენ. და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს აი ისტორიულ ეპოქალურ მომენტში მე როგორც რიგითი ქართველი, როგორც ჩემი ერის წევრი და ერთ-ერთი ხმა ვდგავარ აქ და ყველა იმ ქართველი სახელით ჩვენს კოლეგებთან ერთად, ვინც არის უკრაინის მხარეს, ვინც არის ევროპული კავშირის მხარეს, ვინც არის ზოგადად თავისუფალი მომავლის მხარეს, ვამბობთ, რომ დიახ, საქართველო დგას მათთან ერთად. საქართველო არის ძალიან კონკრეტულად აქ ფიზიკურად. ჩვენ გუში მქონდა ლელოს დელეგაცია შეხვედრა ბატონ კლიჩკოსთან, ჩვენ კიევის მერიას გადავეცით საჩუქრად. სასწრაფოს მანქანაა, ჩვენ გავაგზელებთ ყველა სხვადასხვა ფორმით დახმარებას, იქნება პოლიტიკური მხარდაჭერა თუ ჰუმანიტარული მხარდაჭერა თუ მონაწილეობა რეკონსტრუქციის პროექტებში. ჩვენ მქონდა უკვე შეხვედრები რადას დეპუტატებთან, მქონდა შეხვედრები სხვადასხვა პარტიის ლიდერებთან და ზოგადად პოლიტიკურ სპექტრის წარმომადგენლებთან და ბუნებრივია ვაგზელებთ ყველა ძალისხმევას კიევშიც და კიევს გარეთაც შინ და საერთაშორისო პოლიტიკაში, იმისათვის რომ ვთქვათ, რომ საქართველოს და უკრაინის ინტერესები არის რეალურად ერთი. ეს არის ძლიერი თავისუფალი სახელმწიფოების შექმნა ჩვენი ქვეყნის ისტორიულ მიწებზე და ეს არის ერთობლივი სვლა წინ ევროკავშირისკენ და წინ განვითარებისკენ. დღეს ჩვენ გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები რადაში, დავესწრებით საგანგებო სხდომას რადასი, რომელიც ამ დღისადმი არის მიზღვნილი. ჩვენ ასევე წავალთ კიევის რეგიონში, ბუჩასა და ირპენში და ადგილზე ვნახავთ აი მართლაც უდიდესი მნიშვნელობის წერტილებს, სიმბოლოს კი, რომელიც პუტინის ფაშისტური რეჟიმის სიმბოლო დარჩება კაცობრიობის ისტორიაში. ჩვენ მივალთ და იქ მივაგებთ პატივს ყველა მოკლულის ხსოვნას და ბუნებრივია გვექნება სხვა პოლიტიკური შეხვედრების დღის განმავლობაში, სადაც კიდევ ერთხელ ყველა ქართველი სახელი დავაფიქსირებთ, რომ საქართველოს სახე არის დღეს ოპოზიცია და არა სამარცხვინო ქართული ოცნება.